ძლიერი წვიმა სეტყვა და ქარი კახეთში, გურჯაანის რაიონის სოფელ ახაშენში საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და სარდაფებია დადგმული. ამიტომ ბითი სამუშაოები ამ წუთებშიც გრძელდება, განსაკუთრებით დაზარალ და ათამდე ოჯახი ადგილობრივთა თქმით ძლიერი წვიმის შედეგად ახაშენის ხევი ადიდა და სანიაღვრი არხებმა წყალი ვერ გაატარა, რის გამოც შიდა გზები, ეზოები და საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები დაიტბორა. წყალმა ასევე დაფარა სოფელ ახაშენში გამავალი სარკინიგზო მაგისტრალი, სტიქი შედეგად მიყენებული ზარალის ოდენობა სავარაუდოდ დღის ბოლომდე გახდება ცნობილი. აზიანდა კომუნიკაციები, როგორც სოფლის კომუნიკაციის, ასევე მაგისტრალური კომუნიკაციები, იმინოებს ახლა გაწმენდის სამუშაოები, ასევე დათვლა სტიქიის ზარალის, დაახლოებით 25 ოჯახს ამ ეტაპისთვის რას არის დათვლილი, დაუზიანდათ, შეუარდათ წყალი, დაუზიანდათ სოფლის სამეურნეო დანიშნულების, როგორც საკრამენტო ნაკვეთები, ისევე საცხოვრებელი ნაკვეთები, იმინოებს სამი სახსრა.